ეს ისტორია 15 წლის წინ დაიწყო. ეს დრო ჩვენ ერთად გავიარეთ. შენ უკვე დიდ წარმატებას მიაღწი. შენ ყველა გურმანში აპარე თავი. შენ ყველა გებრიელი მეგობარი ხარ. განსაკუთრებით კი ჩვენი. ყოველთვის მაოცებს იახლით. ჩვენს გვერდით ხარ ყველგან, ხო? სადაც არ უნდა ვიყოთ. შენ სულჩემ ოჯახში ხარ. ჩემო გემრიელო, ჩემო საყვარელო ნიკო. გილოცავ 15 წლის იუბილეს. ნიკორა, სიყვარულით 15 წელი.